საღამოში თუ ვისა ბატონზურა, მადლობა მობრძანებისთვის. ორი დღეა, ოთხი თუ უფრო ზუსტად ვიტყვით, საქართველოს მთავრობაში მიმდინარე მოვლენები, ნუ მთავარი მოვლენაა ფაქტია. და ძირითადი კითხვა არის, ჩამოაქვეითეს ვანომირაბიშვილი თუ პირიქით ის დააწინაურეს. შეიძლება ძირითადი კითხვაა, მაგრამ კითხვის ასე ვთქვათ, არსი რისთვის მოხდა ეს ცვლილება, ეგონი მთავარი. Официалურად, რა თქმა უნდა, არ ჩამოაქვეითეს პირიქით, ის გახდა მთელი მთავრობის ასე ვთქვათ კურატორი. თუმცა იყო ერთი ვიწრო რაღაცა გარკვეული მიმართულების კურატორი და გახდა მთელი მთავრობის კურატორი. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ არამარტო ვანომირაბიშვილის ცვლილება, ვანომირაბიშვილის სტატუსის ცვლილება არ იქნებოდა იმდენად საინტერესო, რამდენადაც იქ მოხდა კიდე ორი ძალიან საინტერესო ცვლილება. ეს ორი ცვლილება არის ბაჩუ ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრად და კიდე უფრო მეტად, ესე იგი პიკანტურ ხდის ამ სიტუაციას, განათლების მინისტრად პოლიციის აკადემიის რექტორის დანიშვნა. თუმცა მანამდე განათლების მინისტრი აკადემიკოსი არ იყო, რბილადრო. არა, აკადემიკოსი არ იყო, მაგრამ არ იყო ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი და ეს ქალბატონი ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელია პირდაპირ და ირიბად, როგორც გინდათ ისე გაიგეთ. ეს არ არის ერთი ოპონენტი მიმტკიცებდა, რომ ეს იგივე უნივერსიტეტია, სადაც ასწავლიან კანონებს, კოდექსებს და ასე შემდეგ. ოღონდ აკადემიაზე, პოლიციის აკადემიაზე. პოლიციის აკადემიაში იმის გარდა 30% შეიძლება მაგას ასწავლიან, დანარჩენს ასწავლიან, როგორ ებრძოლონ დაუმორჩილებელ მასას, როგორ ძალისმიერად დააკავონ ადამიანი, დაშალონ მიტინგი, რომელიც მათთვის არასასურველია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ შეიძლება ცოტა იყო პოლიცია ქართულ მთავრობაში და ახლა გააძლიერეს. ძალიან გააძლიერეს. რეალურად მთელი ეს ცვლილებები შეიძლება შევაფასოთ როგორც ძალოვანი სტრუქტურების აღზევება მთავრობაში და მოცემულ მომენტში. და მოცემული მომენტი ყველა მეცი რა არის ახლა? ვარ დავიწყებთ იმაზე ლაპარაკს, რომ მეფე შიშველია და ყველა ხედავს, რომ ეს არის ყველაფერი აი ამ არჩევნებისთვის გაკეთებული. ანუ დავიწყებთ იმაზე ფიქსო, ახლა ჩვენ ეკონომიკა იცით რა, აქამდე ეკონომიკა გვიჭირდა, ეკონომიკა მოვაგვარეთ, გილაური იყო ეკონომისტი. და ეხლა უკვე იცი რა გვინდა, ჩვენ გვინდა ამ ეკონომიკის შედეგები ადამიანებამდე დავიტანოთ. ეს ადამიანებამდე დატანის, ასე ვთქვათ, პრინციპი, ყველაფერი გამოდის იმ კვლევებიდან, რომელსაც პერმანენტულად ატარებენ და ამ პერმანენტული ჩატარებული კვლევების შედეგებს თითქმის სულ ყველა იზიარებს და სულ ყველა იყენებს ამას. მაგრამ საინტერესო, ძალიან საინტერესო მომენტია კიდე ერთი მომენტი, როცა თავრობა, რომელიც ითვლებოდა, რომ იყო მემარჯვენე ორიენტაცია ლიბერალური ეკონომიკაზე, ლიბერტალიანელი თუ ლიბერალური, როგორც ვასიკო ხშირად ამბობს ხოლმე მაღლაფერიძე, ესენი აღმოჩნდა, რომ ამ პრინციპებს უღალატეს ამათ და დაიწყეს ლაპარაკი, როგორც ნამდვილმა ევროპელმა სოციალისტებმა. ევროპელმა თუ არა ევროპელმა, ყოველ შემთხვევაში ევროპელ სოციალისტებსაც ძალიან მემარცხენე პოზიციები დაიჭირეს. ამას როცა ბიძინევანიშვილი ამბობს, ამბობს, რომ პროგრესული გადასახადი და სხვა ღირებულება აქვს, როცა თავრობა, რომელიც ამდენი ხანი ამბობდა, რომ ჩვენ ბიზნეს ხელი უნდა შეო, ბიზნესმა უნდა გადაწყვიტოს, არ შეიძლება ადამიანებს, ესე იგი, ჩარევა უნდა ყველაფერი დაარეგულიროს ბაზარმა, არ უცხო ჩორგოლეიშვილი როგორ უყურებს ამ საქმეს. მე მგონი, ესე იგი, უარყოფითად ყოველ შემთხვევაში პრინციპული ქალია. მე მეორე მომენტი მაინტერესებს ამას, რომ ესე იგი, რამდენად ეს მართალია, ადამიანი, რომელიც თავის პრინციპებს უარყოფს და უარყოფს იმის გამო, რომ აი მომავალი მოვიდა არჩევნები და ამ არჩევნებში ჭირდება გამარჯვება და ამის გამო ამბობს ამას. 8 წელი ხო ესენი იყვნენ ხელისუფლებაში. 8 წლის განმავლობაში მსგავსი რამე გაგიგონიათ? ეხლა ბიზნესმენებმა უცხო პოლიტიკას თავი გაანებოს და თქვას, რომ აღარ მინდა ეს პოლიტიკა, გეთამაშებოდეთ და დავამთავრე ეს თამაში. უკვე იმხელა გამარჯვებას მიაღწია ამ კაცმა იმით, რომ ეს თავრობა აიძულა ისეთ რამეებზე წავიდეს, ისეთ რამეები დაპირდა თავის საკუთარ ხალხს და საზოგადოებას, რომელიც თუ შეასრულებს, ხო ძალიან კარგი და ეს იქნება ბიზნესმენის დამსახურება და თუ არ შეასრულებს, ბოლო-ბოლო ხალხი დაინახავს, რომ ეს თავრობა არის მატყუარა თავრობა. და რა შეჭirdება სოციალისტური იდეა? არა, საერთოდ სოციალისტური იდეების განხორციელებას პოლიცია არ უჭirdება და მილიცია ეს ახლა ცნობილია, ახლა ისე სოციალიზმი ისე არ მიიღწევა. მაგრამ ამ შემთხვევაში ხალხამდე მიტანა რაღაც სიკეთის ეკონომიკური წარმატებების, რომლებიც ქვეყანას თურმე აქვს, მაგრამ ყველა ოჯახში უნდა შევიდეს, დღეს ვარ მერაბიშვილი იყო გოგლიზეების ოჯახში და
როგორც თვითონ თქვა, მე ვნახე რომ გსადაგებულია, корпуსი შეღებილია, მაგრამ იმ ოჯახს შიგნით ეს ძალიან ცოტათი ეტყობოდა. ანუ პოლიციელები ბევრნი არიან და ამიტომ ყველა ოჯახში ესე მიიტანენ ამ სიკეთეს თუ რა, რა პრინციპია. ზოგიერთ ხალხს ცოტა სხვანაირად არის. მოკლედ ესე იგი ობიექტურად. დასაჭირო პოლიციის ობიექტურად შეხედე. რა, აქ არ არის იმაზე ლაპარაკი. ანუ პოლიცია დასაჭირო ამაზე ცალკე ვილაპარაკო, ცოტა მოგვიანებს, მაგრამ ეხლა ესენი როგორ უყურებენ, რომ აი ვანო მერობიშვილი არის ეფექტური მენეჯერი. მან შეიძლება რომ პოლიცია დაეყენებინა ფეხი. მან შეიძლება რომ გუნდები მოესწრო საქართველოში. მან შეიძლება და ასე შემდეგ სტაბილური დაეხადა და ასე შემდეგ. ის არის კარგი მენეჯერი. რაღაც კარგი მენეჯერია, მას აშენებინა ჯერზერტი პოლიტა საღლები, რომელიც გამოყარეს 2008 წლის ომის შემდეგ. და უცხო პორტვეში მათ საღლები აუჩინეს. ეს დიდი მიღწევაა საქართველოსთვის, რომ ჩვენ ტოლულებისთვის პატარ-პატარა საღლები ავაშენებთ, რომელშიც ესე ან ცხოვრობენ და ან ვეღარ ცხოვრობენ ის ტოლულები, იმიტომ რომ ინგრევა ეს საღლები. მეორე მომენტი ის, რომ ესე იგი ვანო მერობიშვილი თუ ეს შეძლო და თუ კიდე ესე იგი ღვინის პროგრამასაც მაგას ავალებენ, როგორც მახსოვს. და დღეს ვავით ვანო მერობიშვილი ზავს, რომ 40 მილიარდი გახდება საქართველოს ბიუჯეტი. 40 მილიარდი. მე ეკონომისტი არა ვარ, მაგრამ დიდი ბუდიში და არამჯერ ამის რომ 40 მილიარდი გახდება. იცით როგორ ბუნებრივი გზით საქართველოს ბიუჯეტი და მსყიდველობით იუნარი იმ 40 მილიარდს იგივე ექნება რაც დღეს 7 მილიარდს. ყველაფერი შეიძლება მოხდეს. რის ხარჯზე მოხდება ამ ინვესტიციების შემოზიდვა? რის ხარჯზე მოხდება ეს ეკონომიკური ზრდა? აი აქ არის პოლიცია. როცა წარმოება არ არის საქართველოში. აქ არის პოლიცია, იქნება ინვესტიციები. მომგებიანი წარმოება საქართველოში არ არის. დღეს მომგებიან წარმოებებზე ლაპარაკობენ. დღეს გახსნეს მაგალითად დიდუბეში ხრა მე და შინორევი კარგად თუ ჩვენი სახლის წინ გახსნეს კოკაკოლა. ვინ გახსნეს კოკაკოლა? სახელმწიფო და სახელმწიფო. მაგდონალდსი. მაგდონალდსმა გახსნა. ორ თვეში მშვენიერი კარგად ააშენეს, უყურებდი როგორ შენდებოდა და ეფექტურად ააშენე. მაგდონალდსი ისეთი გამოცდილი ლებათ ესეთი მშენებლობების რომ რა ჩვენი დამსახურებაა ეს რომ მაკდონალდსი თავის წარმოებას ხნის ის თავის ბაზარს აფართოებს იქ ვიღაცამ კერძო სასტუმრო აშენა აღმოჩნდა რომ თავრობა იქ არის ტუტკაკტუ რა და ხსნიან ამ კერძო რამდენი რამე ესე გახსნეს სხვისი გაკეთებული და სხვისი აშენებული აი ამაშია საქმე რომ ეს ყველაფერი კეთდება არა იმიტომ რომ თავრობა გახდეს უფრო ეფექტური რომ ყოველ კონკრეტულ ადამიანს არ საინტერესო მომენტია კონკრეტულ ადამიანამდე მივიდეს რაღაცა აი ის ეფემერული და უშოთ ეკონომიკური ზრდა რომელიც გილაური დროს უკვე მიღწეული იქნა დავავთავრე ჩვენ ამ აღჭირდება გილაური მიაქცია ახლა ამ მემო უნდა დაარიგოთ უნდა დავარიგოთ რა დისტრიბუცია უნდა გავაკეთოთ ამ სიკეთეებს სწორად რომელი სიკეთეების ჩვენ ავაშენებთ ბევრი სასტუმრო ბათუმში მაგალითად მივლინებაში გაშვებულ კაცს მე ვერ უხდი სასტუმროს 30 ლარია მივლინების ყველაზე მაღალი ის გადასაღადი და აღმოჩნდა რომ სასტუმრო ღირს 100 დოლარზე ნაკლები არ არის ვისთვის არის სასტუმრო აშენებული ვინის ვერებს ბათუმში ნუ დაუშვათ 10 დღე ზღვაზე აი ამ სასტუმროებში ვინ ხალხი დადის აი ეს ძალიან საინტერესო სტატისტიკაა მაგასთან ბატონ ზურაბ ამას წინათ ვიყავი თურქეთში მივლინებით და სასტუმროს ნომერში იდო გაზეთი აღმოჩნდა რომ საქართველოსთან ტურიზმი თურქეთში არის მე-4 ადგილზე. ანუ ესეთი დიდი ქვეყნების მერე ვართ, როგორც არის რუსეთი, საფრანგეთი და გერმანია. მილიონზე მეტი ქართველი საქართველოსთან ჩასული ტურისტი ყავდა შარშან თურქეთს. ანუ ქართველები საქართველოს მოსახლეობა ალბათ ფასის გამო თურქეთში მიდის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და სამეგრელში ნახე ჯიხური, ტურისტული სააგენტო ჯიხურის ფორმით. ეხლა ის არ არის როგორც თბილისში რაღაც დიდი ოფისები, მაგრამ უკვე გასაგებია, რომ რეგიონები მას დაიწყეს ათვისება, თქო, თურქეთში. ნუ ბუნებრივი არათო ცხდება ეს ყველაფერი რა. სიახლე ყურადღებას იზიდავს. სიახლე, რომელიც ესე იგი, სიახლე უნდა იყოს ისეთი, რომელსაც რაღაცა მიზანი აქვს. შენ რომ ნიშნავ შინაგან საქმეთა მინისტრს მისა კაბინეტის თავმჯდომარედ უპარტოებ უპლებეს მათ ზედამხედველობას უპარტოებ მოყავს შინაგან საქმეთა მინისტრად ადამიანი ხო მე არ ვიცნო პირადად ამ ბაჩუ ახალა ეს მაგრამ ისეთი რაღაც გარკვეული მენტალიტეტის მქონე ადამიანი რომელსაც თელე ამბავს იკილიქსი ამყდარი იყო ამბავი ჩვენ გვახსოვს ესე იგი როგორ ჩაიხშო ციხის ბუტი და ამავდროულად მე იმას კი არ ვამართლებ როგორც იქ კრიმინალები ესე იგი რაღაც არ დაისაჯერ როცა ისინი გამოვიდნენ მე სხვა რამეს ვამბობ რომ ეს ადამიანები არიან ორივე ეს ადამიანი არის ძალიან მკაცრი მკაცრად გამტარებელი ხელისუფლების გადაწყვეტილებების გამტარებელი ცხოვრებაში იგივე ახლა ჩვენ რო ეს არის მუხა რა ეს არის გარკვეულწილად გარკვეულწილად ეს არის მუხარა გარკვეულწილად ეს არის მუხარა გარკვეულწილად ეს არის პოტენცია რომ სახელმწიფო არის და სიტყვა მესიჯი ეს არის რომ ჩვენ ვარ ძლიერები
ჩვენ არაფრის წინაშე უკან არ დავიხევთ და თუ დაიზამა სიტუაცია და გახდა ისეთი სიტუაცია რომ სათუო გახდა ხალხი ქუჩაში გამოვიდა ჩვენ მოძებნით იმის საშუალებას და იმის საბაბს მოძებნით ეს ხალხი დავაწყნაროთ ეს არის გარკვეულწილად მუქარა მე ესე აღვიქვა ყოველ შემთხვევაში ყოველას თავისი შეხედულება აქვს ამაზე მაგრამ ეს ნათლად ესე ჩანს რომ დაენიშნათ მაგალითად ზღულაძე შინაგასაკვეთა მინისტრად და დაენიშნათ მაგალითად თავდაცვის მინისტრად არ ვიცი ხა ვიღაც ქალს მოძებნიდნენ მაგალითად არ ვიცი ხო არის ეკონომიკის მინისტრი რო ყავს გადაიყვანოთ მაგალითად ხო შეიძლება ესეთი გადაყვანა რადგან პოლიტიკური თანამდებობა გადაიყვანოთ ეკონომიკის მინისტრი ვერა ხობალი ვერა ხობალი გადაიყვანა თავდაცვის მინისტრად მაშინ ყველაფერი გასაგები იყო და მე ვიტყოდი რომ ის ჩვენ დემოკრატიის გზისკენ ჩვენ გვინდა ხელისუფლებას უნდა და ეჩვენებინა ჩვენ დემოკრატიული გზისკენ მინდა აქ მოხდა სხვანაირი სიტუაცია მოიყვანეს ძალოვანი სტრუქტურა ერთი ძალოვანი სტრუქტურა მეორე და ძალოვანი სტრუქტურა მესამე ეს ამ ქალბატონის დანიშნა განათლების მინისტრად განათლების სისტემა ხო ეს რა არის ეს არის ყველაზე დიდი ამორჩეველთა ბაზა ამორჩეველთა ბაზა ეს და ეს ქალი რომელიც მიჩვეულია ესე იგი ასე ვთქვათ ძალიან მყარ და მკიფი ასე ვთქვათ კმედებს ეს ამ სისტემაში აუცილებლად თავის შედეგს გამოიღებს ესე ფიქრობს ყოველ შემთხვევაში ხელისუფლება თუმცა არის მოსაზრება რომ პრინციპში ამით ესეც გავარჩიოთ მოკლედ ისე რომ ვანო მერაბიშვილი ამ დაწინაურებით მაინც დაწინაურება ხა პრემიერ-მინისტრი მინისტრს უფრო მაღალი თანამდებობა ესე ვთქვათ მას გამოაცალეს გარკვეული საყდენი მას ჩამოაშორეს რაღაც ძალაუფლება პოლიცია და ბაჩო ახალაია რომელიც ნუ ითვლება რომ ვანო მერაბიშვილის კადრია გარკვეულწილად მაგრამ მაინც პირდაპირ პრეზიდენტზე გადის საერთოდ უხერხულია რომ ამის გარჩევა ხდება ჯერ კიდევ 21 საუკუნეში საქართველოსში მე ჩვენ ეს ეჭვმეპარება ზოგი ეჭვმეპარება რომ იქ არის ეს დაპირისპირება და იქ არის ერთმანეთის და იმას ჩამოაცილეს რაღაც ძალოვანი ეს არ არის სტალინის დროინდელი საბჭოთა კავშირი არ არის ეგ სიტუაცია ამათ აქ ერთმანეთს მიმართ ძალიან ზუსტი მოლოდინები ამათ აქ ერთმანეთს მიმართ ძალიან ზუსტი გამოცდილება და ეს გამოცდილება ყველაფერი ჩადეს ამ ცვლილებებში სწორედ მოლოდინები გამოცდილება და ის ესე იგი პრაქტიკა რაც რეალობაში არის ისინი ერთმანეთოდ ვერ იქნებიან ეს ცალსახაა და ისინი ერთმანეთთან გადაწყვილები არიან ძალიან ბევრი საქმით ბევრი კმედებით და ბევრი ღირებულებებით რომელიც მათ აქვს ამ ღირებულებების ერთიანობის დემონსტრირება დღეს და ეს ღირებულებები როგორია მომამის შესახებ ჩვენ რაღაცა ერთი ორი სიტყვა უკვე თქვით ეს არის ყველაფერი საარჩევნო კმედებები ხელისუფლების რომელიც კაი დიდი ხნის წინათ არის დაწყებული საკმაოდ დიდი ხნის წინათ ეხა ყველა ვაკვირდებოდით ესე იგი ვთქვათ ვოიაჟებს ჩვენი პრეზიდენტის როგორ აკეთებდა ამას ეს ყველა ნიშან შეიცავდა წინა საარჩევნო ვთქვათ აგიტაციის და პროპაგანდის და პიარის და რასაც რაც გინდა დავარქვათ ყველაფერი ესაც დღეს ხდება რა სწორედ ამისკენ არის მიმართული. ოღონდ ეს არის რეალური, საკმაოდ რეალური მუქარად აღვიქვა მე ამას. მეორე სიტუაცია რა, იცი რომ ძალიან დიდი შეცდომა მოუვიდა ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. და ეს შეცდომა რაში მდგომარეობს? მათ აღიარეს თავისი ძირითადი მოწინააღმდეგის სიმართლე. აიღეს და ერთ-ერთზე თითქმის გადმოიღეს თელი ის პრინციპები, რაც გქონდა ესე იგი აი ამ ქართულ მოცნებას დავიღოთ დეკლარირება გამრავლებულია რა კოეფიციენტი და გამრავლებს თქვიეს რომ არც ისე გამომრავლებიათ იმიტომ რომ ის 1000 ლარი რომ დაუყოთ აღმოჩნდება რომ თვეში 20 ლარია და მეტი არა თუმცა ეს როგორც ეკონომისტები ამბობენ საკმაოდ ერთჯერადად რო იყოს გაცემული საკმაოდ დიდ სერიოზულ საფრთხეს შეიცავს მეორე მომენტი ესე იგი სოფლის მეურნეობაზე დაიწყეს ლაპარაკი თვითონ 8 წელიწადზე ეს სოფლის მეურნეობა სამე სხვაგან იყო ყველაფერი გაკეთდა იმისთვის რომ სოფლის მეურნეობა აღარ ყოფილიყო დანგრეულიყო სოფლის მეურნეობა. ამდენი ხანი არათამი მოიყვა. თვითონ ლიბერტარიანული თვალსაჩინით სამსაურობდნენ, ამბობდნენ რომ ამდენი ხალხი სოფლში არ უნდა ცხოვრობდეს. არ არის საჭირო, არა 52. Ну ეს სოფლიო გამოცდილება გავიზიარეთ და თქვით. არ ვეძებთ ჩვენ რაღაც სიახლეებს. ჩვენ არ ვეძებთ ნოუ-ჰაუს და ვფიქრობთ რომ ესე ჩვენ უნდა გავხდეთ თელი სოფლიოს ნაწილი. მე ახლა დღესაც თქვი და ახლა კიდე მინდა გავემეორო რა. მე ვერ ვხედავ მაგალითად ამ სახელმწიფოს ეკონომიკურ ხედვას. აი, რა გეგმა აქვს ამ სახელმწიფოს? ერთი ვიცით რომ ესე იგი უნდა შემოვიყვანოთ რა შეიძლება მეტი ტურისტი, 9 მილიონი, 12 მილიონი, 5 მილიონზე იყო ლაპარაკი. მე დაითვალეს და აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი ხალხი ჭირდება მომსახურეობის. რამდენი ხალხი არ არის? ну ნელ-ნელა შემოიყვანენ დაუშვათ გახსნიან საზღვრებს და კიდევ ვიღაცებს შემოიყვანენ რომელსაც არ ეთაკილებათ რაღაცა როგორც საზღარ ქართველებს ეთაკილებათ და ასე შემდეგ ეგ მომენტი დაუშვათ მოხსნათ მაგრამ სხვა განვითარების ტურიზმის განვითარებით ესე იგი ქვეყანა განვითარებული იყოს ესეთი გამოსტილება არა ვარ მე ეკონომისტი მაგრამ ესეთი გამოსტილება ვიცინო ესე იგი საკმაოდ ისეთი არამდგრადი სიტუაციაა რაღაც აგერ ესპანეთი რა სიტუაციაშია
აგეთ იტალია რა სიტუაციაა და ბევრი ქვეყანა კრიზისიც კი პირველ რიგში მოთხოვს ტურიზმს. ამ ვამბობთ რომ ესე იგი ჩვენი პრეზიდენტი გამოდის და ამბობს რომ აი ჩვენ ხვალ ჩვენთან იქნება გონკონგი, ხო? გონკონგი თუ სინგაპური. სინგაპური. შეგაი ადამიანო მაჩვენე სინგაპური რა, დამანახე სინგაპური რა წარმოადგენს შიგნიდან. ხო შეიძლება ეს დისკავერიზე ყოველდღე აჩვენებს სხვადასხვა ქვეყნებს და აჩვენებენ როგორი სოციალური წყობა აქვს, როგორი სოციალური დაცვა აქვს, როგორი ურთიერთობებია, ხელშეკრულებები, შრომითი ხელშეკრულებები როგორია, დემოკრატია როგორ არის განვითარებული, ვაჭრობა როგორ არის განვითარებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? მაჩვენე სინგაპური მეც იქნებ მომწოს ეს სინგაპური და იქნებ არ მომწოს. იქნებ საქართველოს 90% არ უნდა ის შენი სინგაპური. შეკაი ადამიანო, თუ შენ დემოკრატიას აშენებ. დემოკრატია რა არის? უმრავლესობის მართლობა, არა უმრავლესობის დობაზე აგებული. თუ შენ თვლირო იცი რა, შენ ყველაზე ჭკვიანი ხარ და 90%-ა ის ისინი შტერები არიან. კი, მე მიყვარს ეს ხალხი. Ну, ეს სიყვარული კიდე ცალკე მომენტია, ზარტული მომენტი. მე ამ ხალხისთვის კარგი მინდა და მე ვაშენებ ისეთ ქვეყანას, რომელიც ეს დურაკები ბოლო-ბოლო მიხვდებიან, რომ არის ამათთვის კარგი. ბოლოს-ბოლოს მიხვდებიან. არ გვინდა ბატონო ეს მაჩვენე ჯერ როგორია, ნათლად დამანახე, რა გზით მიდიხარ. დღესდღეობით ესეთი გზა არ ჩანს. ჩამოყალიბებული პროგრამა, აი დღეს ამბობე რომ რაღაცა პროგრამა ჩამოყალიბდება. ამიტომ ეს პროგრამა თავისი არ არის, აღმოჩნდა რომ ეს პროგრამა მათი იდეური კი არა, ესე იგი მათი პოლიტიკური მოძრაობა. პოლიტიკური ოპონენტის პროგრამაა. ოღონდ ცოტა გადაკეთებული. ძალიან დიდი მადლობა ზურაბი გოა, ფსიქოლოგი იყო ჩვენი სტუმარი.